დეპუტატი ირაკლი ეცგერაძე, რომელიც წუხელ პოლიციამ დააკავა წინასწარი მოთავსების იზოლატორში იმყოფება. მას ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, კერძო წრუმანი ხულიგნობა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა ედება ბრალად. მისი ადგილსამყოფელის დადგენას უფლება და მცველი წუხელღამით რამდენიმე საათის განმავლობაში ცდილობდა დაპირისპირება ოპოზიციონერი დეპუტატის სახლთან. გლდანში იმ დროს მოხდა, როდესაც პოლიცია ადგილზე საგამოძიებო მოქმედებას ატარებდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ეძგვერაძე მათ საგამოძიებო მოქმედებებში ხელს უშლიდა. მასთან ერთად დაკავებული იყო ასევე ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი დეპუტატი ირაკლი ნადირაძე, რომელიც რამდენიმე საათში ხელწერილის საფუძველზე გაათავისუფლეს. შეიძლება ასე მოექცენ ოჯახ საერთოდ ადამიანისთვის თავის ავტოფარეხთან აგერყო. რა მოხდა? რა იმყოფებოდა და ამ დროს არ ვიცი მე, არ შემსწრები ვარ მომენტს. რა გაიგეს? მამა შეესრო და მამა თუ არის ადმე მამამისი იყვა. გაუცილებელი არის რომ აღინიშნოს, რომ სამოქალაქო ფორმებში ჩაცმული იარაღებიანი ადამიანები შემოვარდნენ ეძგვერაძეს სახლში, ირაკლი ეძგვერაძე საკრებულოს წევს, ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ლიდერს და სახლში დააკავეს და ოჯახის თვალწინ იძალადეს. ეს ყველაფერი არის ასევე სისხლის სამართლის დანაშაული და კოკა კაციტაძის უწყება. უნდა ჩაერთოს და გამოიძიოს, მაგრამ აქამდე კოკას კაციტაძის არაფერი არ გამოუძიებია. ისინი სამსახურეო მოვალეობას არ ასრულებენ და მომსახურების ზონიდან არიან გასულები. როდესაც დამირეკეს, რომ ადგილი ქონდა პროვოკაციას, მოვედი ადგილზე, უკვე მანქანაში სვავდნენ. ერთადერთი კითხვა მქონდა, რატომ ხდებოდა მისი დაკავება? ყველანაირი ახსნა განმარტების გარეშე დამაკავეს, მანამ სანამ გადამიყვანდნენ კონკრეტულ შენობაში. გაჩერებული ვიყავდი დანის ცოტა ქვევით, დაახლოებით 100 მეტრი აქედან, ელოდებოდნენ როგორც ჩანს მითითებებს. შემდგომში უკვე გადამიყვანეს კონკრეტულ შენობაში და ნუ ხელწერილით გამოგვიშვეს. თუ ინმეს გონია რომ აემ დაკავებებით, აემ ძალადობით მუხარები შეგვაშინებენ, ძალიან ცდებიან. ირაკლი ეძგვერაძის დაკავებას ახმაურებიან ოპოზიციაში და განმარტავენ, რომ მომხდარი ოცნების მიერ წინასწარ დაანონსებული ძალადობის შედეგი და ძალაუფლების შენარჩუნების ცდელობაა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ივანიშვილის პოლიტიკური გუნდი სწორედ ძალისმიერი მეთოდებითა და დაშინებით ცდილობს ოპონენტების განეიტრალებას, თუმცა მათ ამის არ ეშინიათ და დარწმუნებული არიან, რომ ხალხი 26 ოქტომბერს არჩევანს დემოკრატიის სასარგებლოდ გააკეთებს. ვესაუბრე ირაკლი ეძგვერაძის დედას, რომლისთვისაც რა თქმა უნდა ძალიან რთულია ასეთი უსამართლობის ყურება, როდესაც ის ხედავს, როგორ ძალადობს ხელისუფლება შვილზე, მაგრამ მაინც დავინახე იმედი მის თვალებში, იმედი ცვლილებების. უარს ვეტყვით ამ ძალადობას, დაპირისპირებას, საზოგადოების დაყოფის მცდელობას, იზოლაციას და სიღატაკეს, რაც ივანიშვილის 12 წლიანმა მართველობამ მოიტანა. მოტივაცია რა, მოტივაცია ცაც ქართული პოლიცია და ზოგადად ქართული ოცნება მოქმედებს, ეს ხადია, ეს მოტივაცია არის ერთადერთი, რაღაცნაირად იერიში მიიტანოს აქტიურ ადამიანებზე, რომლებიც იბრძვიან ქართული ოცნების წინააღმდეგ. და შესაბამისად, ეხა რაც აქ მოხდა, ოდესაც ადამიანი გაიტაცეს, აი სრულად ინფორმაცია არ არსებობს, არანაირი ხადია, რომ ეს არის ყოველდღე ყოველდღე ერთი მიზნით მოტივირებული ეს ქმედება, იმ მოზნით, რომ რაღაცნაირად იერიში მიიტანოს ოპოზიციურ განწყობილ ოპოზიციონერ აქტიურ ადამიანებს. თავაშვებული და აღვირახსნილი ქცევა დაკავშირებული არის იმასთან, რომ სწორედ ასეთი დავალება და დამოკიდებულება მოდის იმ ხელისუფლებისგან, რომელსაც აქვს პანიკური შიში ხელისუფლების დაკარგვის. ჩვენ რასაკვირველია ვიქნებით ყველგან, სადაც ოპოზიციონერების და პოლიტიკოსების შევიწროების მცდელობა იქნება. მონა და სამშობლოს გამყიდველი ასე მიმართეს მოქალაქეებმა რუსული კანონის მხარდამჭერ დეპუტატს დავით მათიკაშვილს მიუნხენის აეროპორტში. ვიდეო სოციალურ ქსელში ვრცელდება, სადაც ჩანს, რომ მოქალაქე ოცნების დეპუტატის მიერ რუსული კანონის მხარდაჭერა საპროტესტებს. საპასუხოდ მათიკაშვილმა ჯერ თავის მართლებას სცა და შემდეგ კი მოქალაქის პროტესტმა გააღიზიანა და მისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფის მიღენებაც სცადა. მე ძალიან კარგად ვხედავ, რომ გავიდე საქართველოს, ძალიან კარგად ვხედავ. ცდილობა გააკეთა ციფრის საქართველოს. რაღაც საქართველოს აღარ დაგეხმარება მალე. მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც არანაირი თანამდებობა არ მიყავია. და ჩემი შვილების მომავალს ყიფ.
Ოცნების დეპუტატის დამალული ქონება ორგანიზაცია აიფაქტის ინფორმაციით ვიქტორ ჯაფარიძე უკვე რამდენიმე წელია საკუთარი შემოსავლებისა და საბანკო ანგარიშების შესახებ ინფორმაციას მალავს. აიფაქტის მიერ ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიებით ირკვევა რომ ჯაფარიძეს 2018 წლიდან 2022 წლის ჩათვლით დეკლარაციაში სრულად არც საკუთარი ქონება აქვს ასახული და არც ოჯახის წევრების, ასევე არასრულად აქვს მითითებული ინფორმაცია სამეწარმეო საქმიანობის შესახებაც. ცნობილია რომ ბოლო დეკლარაცია ოცნების დეპუტატმა 2023 წელს შეავსო, სადაც 2022 წლის მდგომარეობა ასახული. ვიქტორ ჯაფარიძე არაერთხელ არის ადმინისტრაციულად დაჯარიმებული დეკლარაციის არასწორად შევსება. ეს არასწორად შევსება ტექნიკურად არასწორი შევსება არის. ეს არის ქონებები, რომელიც მას აქვს, ოღონდ არ უთითებს. ეს სისხლის სამართლის დანაშაულია, რადგან ვიქტორ ჯაფარიძე აუცილებლად პასუხი უნდა აგოს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანი არ უთითებს მის რეალურ შემოსავლებს. საიდან აქვს ეს ფული ვიქტორ ჯაფარიძეს, უთითებული არ არის ქონებრივ დეკლარაციაში. თუ კი ვინმე არის გაუმჭირვალე დღეს საქართველოს საქმიანობით, ეს არის ქართული ოცნება და მათი დეპუტატები, რომლებიც რეალურად მათ შემოსავლებს არ აჩვენებენ დეკლარაციებში. პასუხი რუსული კანონის ამოქმედებასა და ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზე, ასე აფასებენ ოპოზიციაში მოსალოდნელი სანქციების ახალ პაკეტს, რომელიც შეერთებულმა შტატებმა დაანონსა და რომლის სამიზნეც ოცნების ხელისუფლებაა. ოპონენტები განმარტავენ, რომ ამ გზით ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ივანიშვილისა და მისი პოლიტიკური გუნდის ანტიდემოკრატიული ნაბიჯების შეჩერებას ცდილობს. შეგახსენებთ, შეერთებულმა შტატებმა ახალი სანქციები გუშინ დაანონსა, სახელმწიფო დეპარტამენტმა პირდაპირ დაადასტურა, რომ პაკეტის შემუშავება საბოლოო ეტაპზეა და მისი დამტკიცება სწორედ რუსული კანონის ამოქმედებას უკავშირდება. ჩვენ ნახეთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა გაავრცელა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ურთიერთობების გადახედვა უკვე დაწყებულია და ამის განხორციელება მათ შორის მათ დაიწყეს, როდესაც დაასანქცირეს და სავიზო შეზღუდვა დაუწერეს ქართული ოცნების ლიდერებს. მათ შორის მომდევნო ნახეთ ჩვენ ფარცხალაძესთან დაკავშირებული სანქცია, როდესაც ის პირდაპირ ამხილეს რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში. ამიტომ აქ არის თავარი ის, რომ გვახსოვდეს, ეს აღნიშნული პოლიტიკა ძალაშია, კიდე უფრო მეტად ინტენსიური და ხისტი იქნება, რასაც მათ შორის ბოლო ორი დღის განცხადებებიც მიუთითებს. როგორც მეთიუ მილერმაც აღნიშნა თავის განცხადებაში, ეს არ იქნება ბოლო გადაწყვეტილება, რომელსაც ისინი მიიღებენ. სანქციები გაგრძელდება, სანქციები გაიზრდება, ეს იქნება მიზანმიმართული. ყველა დაელოდება 26 ოქტომბერს, 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგების მიტაცების შემთხვევაში რამდენჯერმე გაიზრდება სიმძლავრე და სიძლიერე იმ სანქციების, რომელიც იქნება. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსი პროპაგანდისტები და სანქცირებულთა შორისა პროპაგანდისტული მედია Russia Today და მისი რედაქტორი მარგარიტა სიმონიანი, ასევე მისი მოადგილეები და გამოცემის სხვა თანამშრომლებიც. მთლიანობაში შეერთებული შტატების მიერ სულ სანქცირებული 10 ფიზიკური პირი და 2 ორგანიზაცია. შეერთებულ შტატებში ამბობენ, რომ ტელევიზიის მენეჯმენტმა დაიქირავა ხალხი, რომელთა მეშვეობითაც საპრეზიდენტო არჩევნების წინ ცრუ პროპაგანდით ცდილობდნენ მოსახლეობის აზრის შეცვლას და გავლენების მოპოვებას. შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის ინფორმაციით კი ბრალი წაუყენეს Russia Today-ის ორ თანამშრომელს, რომლებმაც პრორუსული პროპაგანდისა და დეზინფორმაციის შემცველი ვიდეოების გავრცელებაში 10 მილიონი დოლარი დახარჯეს. საკადრო ცვლილებები ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაკვეთით, ასე აფასებენ ოპოზიციაში აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ცვლილებას და განმარტავენ, რომ საკადრო გადაადგილებები ოცნების ინტერესების მიხედვით ხდება. შეგახსენებთ, რუსლან აბაშიძემ, რომელიც აფხაზეთის მთავრობის მეთაურის პოსტს 2019 წლიდან იკავებდა, წასვლის გადაწყვეტილება სოციალური ქსელის მეშვეობით გააჟღერა. მის ნაცვლად კი თანამდებობას ქართული ოცნების დეპუტატი ლევან გალობლიშვილი დაიკავებს, რომელსაც საზოგადოება მხოლოდ ქალთა მიმართ ბულინგით იცნობს და რომელიც რუსული კანონის მხარდამჭერია.
ქართული ოცნების პირობებში ყველა საკადრო გადაადგილება უკავშირდება მათ ერთმანეთში რაღაც კინკლაობას ან მათ ინტერესებს ან უბრალოდ გადაჯგუფებას მათ რიგებში. ეს არაფერს სერიოზულ სამწუხაროდ არ მოუტანს ქართულ ხალხს, მით უმეტეს არაფერს სასიკეთოს. ლევან გალობლიშვილი 2019 წელს გახდა პარლამენტარი პარტიული სიტაი ნაცნობა შელოც მახსოვს და უკვე ორი მოწვევის პარლამენტარი იყო და არაფერი გაუკეთებია აფხაზეთთან დევნილებისთვის პარლამენტის ტრიბუნიდან საპარლამენტო რესპუბლიკაში და მით უმეტეს ამჯერად რომ რომელიმე სხვა სავარძლიდან გააკეთებს. მიუხედავად იმისა რომ ლევან გალობლიშვილი გახდა ტერიტორიული ცენტრების დროებითი კომისიის წევრი და მე მახსოვს ის პარლამენტი და მე მისგან არასდროს არ გამიდია საუბარი აფხაზეთზე, შერიგებაზე, დეოკუპაციაზე, არც ტერიტორიულობის კომისიის შეხვედრაზე და არც პლენარულზე თუ მათ შორის საკომიტეტოზე. შესაბამისად, ვიცით ერთ-ერთი ის რომ ის არის სახელმწიფოში დაბადებული და ვიცით რომ ის არის რუსულ კანონის კანონზე ხელმომწერი და სხვა დანარჩენს ამ ვითარებაში არანაირი მნიშვნელობა არ გააჩნია. სახალ თბილისიდან ფოთის მიმართულებით მოძრავი მატარებელი დაზიანდა, რის გამოც რეისი შეყონდა და მგზავრებს რამდენიმე საათის გატარება გორში მოუწიათ. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით, თბილისი-ფოთის სამგზავრო რეისის მოძრაობის შეფერხება ტექნიკური მიზეზებით იყო გამოწვეული. რკინიგზაში განმარტავენ, რომ ტექნიკური შეფერხების აღმოფხვრა მათ მალევე მოახერხეს. მასობრივი სროლა შეერთებული შტატების სკოლაში, ჯორჯიის შტატის ქალაქ უინდერში მდებარე სკოლაში სროლის შედეგად 4 ადამიანი დაიღუპა და 30 დაშავდა. შემთხვევა გუშინ მოხდა. დამნაშავე უკვე დაკავებულია. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის მოზარდია, თუმცა დაზუსტებული არ არის, არის თუ არა ის ამ კონკრეტული სკოლის მოსწავლე. სკოლაში ამ დროისთვის სასწავლო პროცესი შეჩერებულია. ქალაქმა უსაფრთხოების გაძლიერებული ზომები მიიღო და სკოლის შენობის პერიმეტრი ჩაკეტა. Information you can see video there of one of the victims და ბოლოს 18 წლის გიორგი ქარდავას საზოგადოების დახმარება სჭირდება. უბედური შემთხვევის შედეგად მას დაზიანებული აქვს ხერხემალი და აღენიშნება კისრის მრავლობითი მოტეხილობები. ახალგაზრდას გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა, თუმცა პოსტოპერაციული მკურნალობა საქართველოში არ ტარდება და შესაბამისად ის საზღვარგარეთ საჭიროებს გადაყვანას. ოჯახს შესაბამისი ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს. დახმარების მსურველებს ნებისმიერი ოდენობის თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეგიძლიათ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში უკვე 10:00-ზე დაგიბრუნდება.